Ყველაფერი კარგად იქნება. არაფერ ზეინერვიულოთ. ყოველ სამუშაო დღეს 19 საათსა და 30 წუთზე. თავისუფლებისთვის და ბედნიერებისთვის თავგანწირულად მებრძოლი მამაცი ქალები. Коллекция უკვე მზად არის. უკვე ხდებიან ყველაფერი რიგზეა, რა თქმა უნდა. ადამიანებით ვაჭრობის საერთაშორისო ქსელი. Სწორედ ეს გოგონა მჭირდება. რაიმე მოიფიქრა, რომ სასწრაფოდ გავუშვათ. Და ერთი ჩვეულებრივი ბრაზილიელი გოგოს მორენას ისტორია. რომელიც თურქეთში ტრეფიკინგის მსხვერპლი ხდება. დიდარი მამაკაცებისთვის მოწყობილ აუქციონზე იყიდება, მაგრამ ბეწარნებდება. დიდი სიყვარული, რომელსაც დრო ვერ ამარცხებს. ბრაზილიური სერიალების მეგავარსკვლავები: ნანდო კოსტა, როდრიგო ლომბარდი, კლაუდიო რაია, ჯოვანა ანტონელი, ევა ფიშერი. 2014 წლის ყველაზე რეიტინგული ბრაზილიური სერიალი, ლეგენდარული კლონის და გზა ინდოეთისკენ შემქმნელების მესამე მასშტაბური პროექტი. თურქული ვნება, 13 ოქტომბრიდან, პალიტრის ეთერში.